ამოცანა 2.38-ის პირველი. უნდა გავხსნათ ფრჩხილები შემოკლებული გამრავლების ფორმულების მიხედვით. 0.2 ტ მინუს 0.5 u გამრავლებული 0.2 ტ პლუს 0.5 u-ზე. აქ გვაქვს ფორმულა a მინუს b a პლუს b-ზე უდრის a კვადრატს მინუს b კვადრატს. A-ს როლში გვაქვს 0.2 t, b-ს როლში გვაქვს 0.5 u. ანუ იქნება 0.2 t-ს კვადრატს მინუს ფრჩხილებში 0.5 u კვადრატში. 0.2 t რო კვადრატში ავიყვანოთ არის 0.04 t კვადრატი, ანუ 4/10 t კვადრატი მინუს 0.25 u კვადრატი. შემდეგი 1.2 CD-ს პლუს 2.3 x გამრავლებული 1.2 CD-ს მინუს 2.3 x. ეს სტოლი იქნება. ანალოგიურად აქ ისევ a მინუს b a პლუს b გვაქვს, a-ს როლში გვაქვს 1.2 CD და ეს უნდა ავიყვანოთ კვადრატში, ამას უნდა გამოვაკლოთ 2.3 x კვადრატში. 1.2 CD კვადრატში რო ავიყვანოთ, ჯერ 1.2 უნდა ავიყვანოთ კვადრატში, რაც არის 1.44. შემდეგ c უნდა ავიყვანოთ, კვადრატი არის c კვადრატი და d რო კვადრატში ავიყვანოთ არის d კვადრატი. მინუს 2.3-ის კვადრატი არის 5.29. უფრო სწორად ხო 529. და x-ის კვადრატი არის x კვადრატი. მივიღეთ ესეთი გამოსახულება. შემდეგი არის 0.1 m კუბს მინუს 0.3 n გამრავლებული 0.1 m კუბს პლუს 0.3 n კვადრატი. აქაც a მინუს b a პლუს b-ს ფორმულა გვაქვს 0.1 m კუბი უნდა ავიყვანოთ კვადრატში მინუს 0.3 n-იც უნდა ავიყვანოთ კვადრატში. 0.1 კვადრატში რო ავიყვანოთ 1 ჯერ 1 ისევ 1-ია და მძიმე ორი ციფრით უნდა გამოვყოთ, ანუ 0.01 m კუბის კვადრატი არის m ხარისხად 3 უნდა გავამრავლოთ ორზე, 3 ჯერ 2 არის 6. ანუ m კუბის კვადრატი არის m ხარისხად 6, 0.3 რო კვადრატში ავიყვანოთ არის 3 ჯერ 3 9 და მძიმე ორი ციფრით უნდა გამოვყოთ 0.09, ანუ n კვადრატი. და დაგვრჩა ბოლო მეოთხე. აქაც a მინუს b a პლუს b-ზეა, a-ს მაგივრად 0.3 m გვაქვს, ანუ ტოლი იქნება 0.3 m კვადრატში რო ავიყვანოთ, აქ სამიანი გამომრჩა. მინუს 1/13 n კვადრატში. 0.3 m რო კვადრატში ავიყვანოთ, 3-ის კვადრატი არის 9 და მძიმე გამოიყოფა ორი ციფრით, ანუ 0.09 m კვადრატი. მინუს 1/13-ის კვადრატი არის 1-ის კვადრატი 1-ია, 3-ის კვადრატი 9, ანუ 1/9. N-ის კვადრატი n კვადრატი. დავალაგოთ ეს, გავუსწოროთ ამას, ეს ამას და მივიღეთ ასეთი.